მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი. დღეს გვექნება ვლოგი სტილის ვიდეო. ვისაც გიყვართ მანქანები და მოტოციკლეტები, გირჩევთ არ გამოტოვოთ დღევანდელი ეპიზოდი. იმიტომ რომ ძალიან okay. იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადგილას ვართ მოსულები. ბიჭები უკვე იქ არიან, ახლა მეც შეუერთდები. აი ჩვენც მოვედით. Where you going? Where you going? I was literally 2 minutes away. Okay, სანამ რამეს გაჩვენებდეთ, ყავა აუცილებლად უნდა ამეღო. აი ესეთი ბარი გვაქვს. აი, წამოდანარჩენს განახებთ. ძალიან ბევრი მოტოციკლეტი დღევანდელ შეხვედრაზე არ არის, მაგრამ 1-2 საინტერესო მოდელი ნამდვილად ვიპოვე. ეს ახალი CBR 650 არია. რამოდენიმე მკითხეთ ამ ბაიკთან დაკავშირებით. ეს კონკრეტული ბაიკი არ მაქვს ნატარები, მაგრამ 600F-ი, 650F-ი, 600 არ არის. ყველა ნატარები მყავს ამის გარდა. ნორმალური ბაიკია რა, როგორც ვიცი 100 ცხენის ძალის ფარგლებში აქვს, არც კი რაღაც 85-90 ცხენის ძალა აქვს. კაი კომიუტერ ბაიკია რა, ალბათ რა. როგორც F-ი, ან როგორც F-სა და RR შორის არის რა, გაჭედილი. ვიზუალით კი მართლა კარგია. ლამაზი ბაიკია. კიდე რა გვაქვს აქ? KTM 1290. ეს სანამ ახალი მოდელი გამოვიდა და ახლა 1390. 1390-ს უკვე აი წინა ფარი აქვს ვაფშე სხვანაირი. ეს ძალიან მომწონს ეს ბაიკები, მაგრამ KTM-ს მაგრად დაერხა ბოლო წლებში. როგორც იცით, გაკოტრდნენ. მე მგონი BMW მიყიდა თუ არ ვცდები ახლა. მაინც მოლებს იხდიან ჯერ კიდე. მოკლედ ახლა ვართ ესეთ კარმიტზე, ძალიან ბევრი მანქანაა თუ ხედავთ კადრში. და გამორჩეულს ყველას არ დაული ახლა, მაგრამ გამორჩეულ მანქანებს აუცილებლად განახებთ. მანქანებს ახლა დიდად მე ვერ ვერკვევი, მაგრამ ჩემს საყვარელ მოდელებს განახებთ მაინც. აი დავიწყოთ გოძილათი. შეხედეთ, პროსტო რა ვიცი. Nissan-ის Z370 ძალიან მაგარ ვიძია. კარბონშია სულ გაწყობილი. აღარ შეხედე კლირენსი ნახეთ. და ჩემი საყვარელი RX-7. აუ რა ვიძია პროსტო ნახეთ. აი ეს არის მანქანა. ულამაზესია. ესეთ კარმიტებზე ასეთი მანქანები არის ისე რა, ანუ ყრია. ეს არის Porsche GT3 RS. და რაც მოვიარე ახლა ამ მთელი ადგილი, 1.5 უკვე ვნახე. შეიძლება რაღაც კიდე გამომეპარა. ძალიან ხშირია ინგლისში ეს მანქანები, მაგრამ იმას არ გამორიცხავს, რომ ძალიან მაგარი მანქანაა მაინც. Fiat-ები ვისაც გიყვართ. ჩამწკრივებულია. აბასები. ახლა რა ვიცი. მე ალბათ შაუს ან ყვითელს დავითრევი. არა, ეს ფერი ძალიან მაგარია, ნახე. კატარჰემს თავისი ექსპო აქვს აქ. ყველანაირი მოდელი უყენიათ. მათი კონკურენტი Ariel Atomიც აქაა. ნახე რა ვიცია პროსტო. აი მის ტესტ დრაივს აუცილებლად გავაკეთებ. ადრე თუ გვიან ძალიან მაგრად მინდა. ესეც უმშვენიერესი Jensen Interceptor-ი. ნახე რა ვიცია პროსტო და რა მდგომარეობაში. 45,000 ფუნტი ხის, 43,900. ფასი კი ადებს მშვენიერი. ძალიან მაგარ ვიძი. 80,000 ფუნტიანი Mercedes-იც, SL-ი, ძველი.
ვარცხები და ესეც უმშვენიერესი და ყველაზე ბრაზიანი მორგანი. ნახე რა მაგარია. მორგანის აერო კუპ არის ჩემი უსაყვარლესი მანქანა. ძალიან მიყვარს ეს ბრენდი. აი მორგანი ვახსენე და აი დათქმით იმდენი მორგანია ვერ დავთვლი. ძალიან მაგარი. უკან Land Rover-ები, Defender-ები ძველი ძალიან მაგარია. ფასი ადევს მაგ მანქანებს ახლა რავი ძალიან ძვირი. აი ახლა იმ Land Rover-ს აწერია 120,000 ფუნტი. 120,000 ფუნტი აი ამაში. წარმოუდგენელი. ძალიან იშვიათი მანქანა ასევე Noble M12. Noble-ებს ძალიან იშვიათად ხედავ ინგლისშიც კი. ეს არის ჩვენების ვარსკვლავი. უმშვენიერესი Jaguar. British Racing Green არის აი ძალიან ლამაზი ფერია მანქანებზე, მაგრად უხდება. რა ქართველებს ძალიან გვიყვარს ეს მანქანა. მერვე სერიის BMW 56,000 ფუნტი ხის. შეაფასეთ რა მაგარ მდგომარეობაში აქვს. ნაკაწრი არა აქვს და ჟანგი არა აქვს არსად მანქანას. ჩაგახედებთ ახლა. ახლა რა ვიწია просто. სალონი აქვს იდეალურ მდგომარეობაში. აიყო, მაგრამ ცოტა იყო, ძალიან მალე დამთავრდა. ან მე დავაგვიანე, ჩვენ დავაგვიანეთ, ან წავალთ, ახლა ცოტას გავიკატავეთ მაინც. რეტყუილად რომ არ გავიყვანოთ.